გამარჯობათ მეგობრებო. ჩვენ მზად ვართ, მზად ვართ ბატონებისთვის მიუხედავად ძალიან დიდი პრობლემებისა. ყველამ დაიგო წონა სათანადო ჩააბარეს სუმეტესმა და ვიწყებთ ჩვენ აწონვით ცერემონიას და სტერდაუნებს. მაშასე ბიჭებო, მზად ხარ? ვიწყებთ ჩვენ გამა ვაილდის აწონვის ცერემონიას. სულ მალე ხვალ გელოდებათ 9 ძალიან მაგარი ბრძოლა. ძალიან მოტივირებული ბიჭები არიან აგერ და რა თქმა უნდა ჩვენ დიდ მადლობას უხდით ჩვენ მხარდამჭერებს, რომლებიც არიან კომპანია ალგანი. ისინი იზრუნველყოფენ ჩვენს უსაფრთხოებაზე ხვალ. კომპანია რთველ ისი, რომელიც იზრუნებს ჩვენ გართობაზე. კომპანია Top Car-ი დიდი მადლობა ბიჭებს ფინანსურ დახმარებაზე. მანქანები თუ გაინტერესებთ მათთან. Track Nutrition გვამარაგებს ჩვენ სპორტული დანამატებით. Და მადლობა მხარდაჭერისთვის მოძრაობა ჯვაროსნული მსვლელობას. გადავიდეთ ჩვენს მებრძოლებზე და სასწორთან უძახი პირველ სპორტსმენს, რომელიც არის ძალიან მაგარი პიროვნება, მაგარი დამთხმელი, ქუთაისი ტორპედოს კაფიო ქომაგი საბა ბობოხიძე. ზონაშია 75 ზუსტად. საბას დაუპირისპირდება ჩვენი ორგანიზაციის შეიძლება ვთქვა ვეტერანი უკვე ნიკა შეყლაშვილი. სამოცდათოთხმეტი და 500 ნიკა ზონაშია. ჩვენ საღამოს მეორე წილზე ბატონი ლაშა მინაშვილი. ასოცდათორმეტი კილო. ლაშას მეტოქე კი გიორგი ნასყიდაშვილი. Otkumuz da türemedi kilo. Laşa, şen de çöğeni uygunçiz kalazı მძიმეწონასანი ხარ, ასე ვთქვა. შენგან ყველა ველით ნოკაუტს და მძიმე დარტყმებს. შენ რა შეგპირდებოდი და რა შეგპირდები მაყურებელს? თუ შენ მოწინააღმდეგესაც, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, მძიმე დარტყმების ელოდებიან და ველოდებით და ნოკაუტსაც, მაგრამ ეხლა მე პირადად მირჩევნია გავწელო ბრძოლა, რომ მაქსიმალურად ვისიამოვნო ამ ბრძოლით. ჩემთვის სიამოვნება არის ბრძოლა და მინდა რომ ბრძოლის შემდეგ ჩაუჯდე ჩემს ბრძოლას და შევხედო და დავტყვე ურებით. ასე რომ არ დავიშურებ, არ დავიშურებ არც ძიმე დარტყმებს და არაფერს, ყველაფერს ჩავდებ, რასაც კი მომზადებოდი ამ თვების განმავლობაში. ანუ სერიოზული განსაცდელი ელოდება შენს მოწინააღმდეგეს? ფაქტიურად. გიორგი, რა სიტყოდი შენს მოწინააღმდეგეს და ზოგადად შენს ბრძოლას? Ну, чем моцнаудеги спарингები ნანახი მაქვს, ბძოლების ნანახი მაქვს, საკმაოდ კაი მოჭუბარია, კარგად ურტყავს, ძლიერი ხელი აქვს. არც მე ვარ ნაკლები, კარგ ჩხუბს პირდებით, ბევრ ძლიერ დარტყმას
ჩვენი მოწინააღმდეგე არის ჩვენი ივენტის ყველაზე მძიმე კაცი. კი ბატონო. და ეს ნუ ჩვენთვის დისკომფორტი არაა. არაა დისკომფორტი. როგორ აპირებ ის დამარცხებას? Ну, чем стратегия მაქვს ამას არ გეტყვით ეხლა რომ არ შეიძლება მოწინააღმდეგე, ჯობია რომ გაჩვენოთ რინგზე. Ну, ნოკაუტს უმიზნებ თუ ქულები ფიქრობ. კი, ნოკაუტი ზოგადად ლამაზია და კარგია, მაგრამ მე უფრო უპირატესობას ვანიჭებ, რაც შეიძლება დროში გავწელო ჩხუბი, რომ მეტი სიამოვნება მოიღო ჩხუბისგან და ხალხმაც აქედან გავამდინარო. Чем მოწინააღმდეგემაც იგივე თქვა, რომ აი დროში უნდა გავწელო, რომ დიდი ხანი უნდა ვიჩხუბოთ, ოღონ მოგებას აპირებს და ესე გამოდის, რომ ფელი სამი რაუნდი უნდა გირთყვას და ჩვენც იგივე საპირებთ. ესე იგი ძიმე ზონაში იშვიათია ეს, რომ ნოკაუტზე არ ფიქრობენ. რა თქმა უნდა, ნოკაუტზეც ფიქრობ, მაგრამ ნუ მე ესეთი ჩანაფიქრი მაქვს, რომ ბძოლა გავწელო, უფრო მეტი სანახაობა შემოგთავაზოთ, მეტი ძლიერი დარტყმები, მეტი მოძრაობა, მეტი ტექნიკა. მაგარია. თუმცა თუ ნოკაუტი იქნება, ნუ ახლა ხაერში ვერ გავაჭირებ ხელს და ბოლომდე გავუშვებ და ნოკაუტი შეიძლება შემოგთავაზოთ. არსა გამორიცხული. სიგარეთი. შემდეგი წვილი თქვენთვის უკვე ცნობილი დაჩი რთველიაშვილი. წონთი კატეგორია 65 კილოგრამი, დაჩი ჩააბარა წონა 62 კილო. დაჩი ამჯერად ხვდება დავით ქვაჩახიას. პრობლემები ქონდა დღეს წონის კლებაზე. წარმატებულად დაიკრო 65 ზუსტად. აპლოდისმენტები. ხვა 6 მაის 8 საათზე გმირთა მოედანზე F1 Detailing Club. ძალიან მაგარი ბრძოლები. გადავიდეთ ჩვენ შემდეგ წვილზე. ცოტა მძიმე წონოსნები. ბატონი დანელიანი. აპლოდისმენტები. ტონტი კატეგორია 65 კილოგრამი და წონა საჩვენებს 73. წარმატებულა. დიმას მეტოქეკი. შმაგი გურიელი. ¡73 y 300! შემდეგი წვილი ზურა მარგიშვილი. წონთი კატეგორია 70 კილოგრამი, 79.500. აპლოდისმენტები. ზურას მეტოქეკი, ბევრისთვის ცნობილი მებრძოლი ნიკა ჯაკონია. ¡79.700! შენ გამოირჩევი შენი აგრესიულობით, როგორც ბრძოლის დროს, ისე ფეის ტუ ფეისის დროს. დღეს რაღაცა დამშვიდებულიყავი და ეს რისი მნიშვნელი იყო? შენაგანი სიმშვიდე მოიპოვა შენში თუ უბრალოდ
გინდა რომ ემოციები აკონტროლო. რა თქმა უნდა შინაგანში სიმშვიდე მოიპოვე ჩემში. რაღაცეები შევცვალე და ნახოთ აბა როგორ გამოდგება ეს რინგზე. ხვალი ექვს მაინც. როგორ წამოდგება? როგორი გეგმაა ხვალისთვის თუ საიდუმლო არ არის შენ მოწინააღმდეგე გასპირდება? ძალზედ საინტერესო და დაძაბული ბრძოლა იქნება. მაყურებელი იხილავს ძალიან მაგარ სანახაობას. თუმცა ვპირდები მოწინააღმდეგეს რომ მას აუცილებლად დავამარცხო და ნახოთ ხვალ გამოჩნდება ყველაფერი. შენი ტაქტიკის შესახებ შეგიძლია რა მეკითხა? თუ ეხლა რა თქმა უნდა ეს არაპირებ ბრძოლის ბოლო წამამდე შეინახო საერთოდ. წინასწარ არაფერს თქმას არ ვაპირებ, თუმცა მაგრამ ყველაფერს ნახავთ ხვალ აუცილებლად. ნოკაუტს ნაველოდეთ? როგორც წინა ვიდეოში ვთქვი, მეორე რაუნდში და ნახოთ აბა. ყველანაირად ვესწრები მეორე რაუნდში ნოკაუტი დავასრულებს ბრძოლა. ერთი წარმატებით. აი ხო. სურა, ესე იგი შენი მოწინააღმდეგე პირდება რომ მეორე რაუნდში დაგამარცხებს. რა სიტყოდი ამაზე? რო სურა, წარმატება სხვა, მაგრამ პირველში მოვიგებ მე. ნოკაუტი პირველ რაუნდში, კი? კიდე რა სპირდები შენ მოწინააღმდეგე? მოწინააღმდეგეს არა, მაგრამ აყურებელს არ ხსანახაობს. ტაქტიკის შესახებ შეგიძლია გითხრა, თავიდანვე აპირებ ბრძოლაში აქტიურად ჩაერთო თუ პირველ წუთებში შეისწავლე შენ მოწინააღმდეგეს და უკვე მეორე თავიდანვე აპირებ აგრესიის ჩვენებას. ზე როგორ ჩვიდი ხარ აქ იმაზე იმის მოპირისპირე ხარ რინგში ესე. ჩვენ სამი ვენცე ძმები ჩხუბობთ ახლა. შენი ძმა 85 კილოგრამწვანით კატეგორიაში იბრძვის. ეს შენთვის აიმე დამატებითი ხელوارების მანიშნებელი შეიძლება იყოს თუ პირიქით უფრო მეტი მოტივაცია რომ ორივე ძმამ გამარჯვებით დაასრულოს? უფრო მეტი მოტივაცია. შემდეგი ჩვენი წვენი. სლავა მარგიშვილი. სლავა. პონტი კატეგორია 85 კილოგრამი. სასწორზე კი 84 და 500. და სლავას მეტოქე, ასევე ბევრისთვის ცნობილი მებრძოლი დავით ბატურაშვილი. ასევე უპრობლემოდ ჩაბარებულია ზონა სასწორზე 82 კილოგრამი. შევპირდი რომ მეორე რაუნდში დავამარცხებდი, მაგრამ ახლა გეგმები შეიცვალა პირველ რაუნდში ვაპირებ დამარცხებას. აა გაბრაზებული ხარ ძალიან შემიძლია. რინგზე გამოჩნდა ყველაფერი. რა გამომიყვანა ცხობრიდან ყველაზე მეტი? ფეის ტუ ფეის ისდოს. აი ხელის მორტმა. კუსად ყმაში მოგარტა ხელი? ო მე მის ხბას რა სპირდები ახლა? ნოკაუტს. და ჩვენი საღამოს მთავარი ბრძოლა კოტე ჩკადუა. პონტი კატეგორია 70 კილოგრამი. სასწორზე კი 79 და 60. პოტე ამჯერად შეხვდება შოთა მელქაძეს. სამოცდაათი კილო ზუსტად. ჩვენ გეოდება ჩვენი ორგანიზაციის ვეტერანთან, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ყოტე პირველი ტურნირიდან იბრძვის ჩვენს ორგანიზაციაში და ეს ჩვენთვის ამაღელებელი მომენტი ხო არ არის? არ არის ამაღელებელი მომენტი, პირდები რომ დავმუშავებ რა. დავმუშავებ. როგორც შევძლებ, შედავმუშავებ. როგორ აპირებს ეს დამუშავება?
არ ვიცი, ნოკაუტით შეიძლება გავუშვა. რომელიმე რაუნდში გეგმავთ ნოკაუტით გამარჯვებას თუ რომელშიც დამარჩდება და მოვარტყო იმაში. ეს შეიძლება იმ ტაქტიკა აგრესია და წინსვლა. აგრესია და წინსვლა, კი ბატონო. და პირდები რომ ეს ადვილად როგორც მე თქვა, ვერ დამამარცხებს თავის გრძელი ხელით. მან თქვა რომ თავის გრძელი ხელით მომიგებს, მაგრამ რავი. არ ამგონია რაღაც. იმედები გაოცრდება. რაო შესწავლილი ხო შენ მოგი ბატონო? როგორ ამბობს? კი, მე ის ვსწავლები ნანახი მაგ და ყველანაირად შევწდები რომ გავალანდგურო. ჩემო მეგობრებო, მე ვარ გიორგი ჭავჭავაძე, ვიბზი გამავალძე, BK1-ზე. ესე იგი, ჩემ ამ ესე ვქო, სპიჩს უძღვნი ჩემს მოწინააღმდეგე ბონდოს ცხადაძეს, რომელმაც უკვე მესამეჯერ გააცდინა ეს კონფერენცია და ფოტოგადაღება და რა ვიცი, მაინტერესებს უბრალოდ სად არის. ერთ-ერთი აწონობზე მოვიდა, არც დამინახია და რა ვიცი. გვერდზე აშკარად არ ჩანს მისი ფოტო და მე რა ვიცი, ვის ბრძოლები საჭირო რა შევხვდი ხო, ფაქტია. და ხვალ ნახავთ, აი ვინ მიუდგა საქმეს პროფესიონალურად, აშკარად ეთყობა ვინც მიუდგა. ხვალ შევხვდებით ჩემო მეგობარო და გაირკვევა ვინ არის ძლიერი. Gamma Wild, X-Mice, Ruasaadze, F1 Detailing Club, Gmirta Moedanze, Argamoto, Tsra, Magari Brzola, Tsa, Magari Gartova.